მოლდოვაში საპრეზიდენტო არჩევნები ტარდება. ამის პარალელურად მოქალაქეებმა რეფერენდუმის გზით უნდა გადაწყვიტონ, ჩაიწერება თუ არა კონსტიტუციაში, რომ მოლდოვა ევროკავშირის წევრი უნდა გახდეს. მოლდოვის ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით, შუა დღისთვის ამომრჩეველთა აქტივობა 33.3%-ს გადააჭარბა, რაც იმას ნიშნავს, რომ კენჭისყრა შედგა. ქვეყნის მოქმედი პროდასავლელი პრეზიდენტი მაია სანდუ კონკურენციას ათ კანდიდატს უწევს. წინა საარჩევნო კვლევების მიხედვით საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურში ხმების საჭირო რაოდენობის მიღებას ვერც ერთი კანდიდატი ვერ შეძლებს. რაც შეეხება რეფერენდუმს, ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსის თაობაზე კვლევების მიხედვით მოლდოვის ევროკავშირში გაწევრებას მხარს ამომრჩეველთა 60%-ზე მეტი დაუჭერს. მოლდოვის ბედი არა ბინძურმა ფულმა ან ტყუილებმა, არამედ მოლდოვის მოქალაქეებმა უნდა გადაწყვიტონ. მე ხმა მოლდოვის მშვიდობითა და თავისუფლებით განვითარებას მივეცი. ხმა მივეცი ისეთი მომავლის აშენებას, როგორიც ქვეყანას სურს და როგორსაც იმსახურებს. თითოეული თქვენგანი უნდა გამოვიდეს არჩევნებზე, რადგან აბსოლუტურად ყველა ხმა მნიშვნელოვანია. თქვენი ხმა თქვენი სათქმელია საკუთარ ბედზე. ეს არის არჩევანი, რომელიც გადაწყვეტს, თუ როგორ იცხოვრებთ ხვალიდან.